მოგესალმებით. Წამზომი ჩართულია. Ეს არის სახალხო დამცველის ახალი საინფორმაციო კამპანიის სახელწოდება, რომელიც იწყება დღეს და ეხება პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლას. Კამპანიის მიზანია საგამოძიებო ორგანოებმა სწრაფად და ეფექტურად დაადგინონ და დასაჯონ ის ადამიანები, ვინც უკანონოდ მოიპოვეს, შექმნეს და გაავრცელეს ერთ-ერთი პოლიტიკოსის პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები მიმდინარე წლის 11 მარტს. Და საზოგადოება მუდმივ რეჟიმში მიიღოს ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის და შედეგების შესახებ. საზოგადოებას აქვს ლეგიტიმური შეკითხვა, რომელსაც სახელმწიფო უნდა უპასუხოს. Ვინ შექმნა, მოიპოვა და გაავრცელა პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები და როგორ უნდა აღმოიფხვრას მსგავსი შემთხვევების განმეორების რისკი. Რაც საზოგადოების ცალკეული წევრის შანტაჟის და მანიპულაციის წარმატებულ პრაქტიკად უკვე ყალიბდება სამწუხაროდ. Ამ საფრთხის განცდა სახელმწიფოს აიძულებს გამოავლინოს ის დამნაშავე პირები, რომლებმაც მოიპოვეს, შექმნეს კადრები და გაავრცელეს ინტერნეტში. Იმისათვის, რომ საზოგადოებაში აღდგეს პირადი ცხოვრების დაცულობის განცდა და აღმოიფხვრას დანაშაულის ჩამდენ პირებში დაუსჯელობის სინდრომი, აუცილებელია თითოეული მსგავსი დანაშაულის ეფექტიანი გამოძიება და საზოგადოების სრულყოფილი ინფორმირება გამოძიების შედეგების შესახებ. Სწორედ უახლოეს წარსულში მომხდარი მსგავსი ფაქტების გამოუძიებლობამ განაპირობა მნიშვნელოვნად პირად ცხოვრებაში უხეში ჩარევის პრაქტიკის დანერგვა საქართველოში. საზოგადოების განსაკუთრებული ინტერესის და ლეგიტიმური აუცილებლობის გათვალისწინებით სახალხო დამცველი იწყებს დღის, საათის და წუთის ათვლას დანაშაულის ჩადენიდან 2016 წლის 11 მარტიდან დამნაშავე პირების გამოვლენამდე. საზოგადოებამ უნდა იცოდეს 2016 წლის 11 მარტს გავრცელებული პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები, ვინ შექმნა და გავრცელა და როგორ მიმდინარეობს ამ საშინელი დანაშაულის გამოძიება. Სახალხო დამცველი კამპანიის ფარგლებში პერიოდულად შეახსენებს საზოგადოებას და საგამოძიებო ორგანოებს ამ დანაშაულის თაობაზე გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. Ჩვენი მიზანია შევახსენოთ და სწორედ ამიტომაც ვამბობთ, რომ წამზომი ჩართულია. Გამოძიება უნდა დასრულდეს რაც შეიძლება მალე და საზოგადოებამ და სახელმწიფომ უნდა გასცეს ამ სასტიკ და ამ მძიმე დანაშაულს პასუხი. Ჩვენს არის სწორედ ის მიზანი, რომელსაც ემსახურება ჩვენი საინფორმაციო კამპანია. Წამზომი ჩართულია.